ჯანდაცვა დაკავშირებულია ადამიანის სიცოცხლესთან. შესაბამისად, უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება სამედიცინო მომსახურების ხარისხს. უბრალო შემთხვევები თუ ექიმების ყურადღებობა და არაპროფესიონალიზმი. ბოლო ერთვეში მხოლოდ შიდა ქართლში 3 ადამიანი გარდაიცვალა. ნათესავები კი ამაში მეტ პერსონალს ადანაშაულებენ. რას ფიქრობს ხალხი, როგორია სამედიცინო მომსახურების ხარისხი ჩვენს ქვეყანაში? მოქალაქეები ფიქრობენ, რომ მაღალი ხარისხი სამედიცინო მომსახურების მისაღებად საზღვარგარეთ უნდა წავიდნენ. ძალიან დაბალ დონეზე. ეს სიგრალია ეს. ჩემი აზრით. კომპლექსური პრობლემაა ეგ, ყველაფერს. რა ცხოვრების დონეა ის? ის ჯანდაცვის დონეა. ეხლა როიწყან ხომ, ვიზაც პატრონი ყავა რა, ყველა პაციენტი მიდის საზღვარგარეთ. და თურქეთში. მე თურქეთში რა. ესე იგი მიდიან თურქეთში, რატომ მიდიან? იგი აქ ნაზემეთ ყოლებს ეს. ანუ აქ არ არის მაღალი. აქ არ არის, ყაჩაღები არიან. ეგ იმენ კი არა, ყაჩაღები არა. დაზგულისხმობთ აი მანქანა. აი რა დაზგულისო და ან თანხის. ო, გამომძალველები რა. აი მოწოდებით არ არიან ექიმები მე საქართველოს. ფულზე ბიზნესმენები გახდნენ და ბიზნესმენი და ჯანდაცვა, მედიცინა, სხვა რამე რა. ვერა ერთმანეთში ვერ თავსდება. ნაწილობრივ. რატომ? ხატომ მე თვითონ ვიყავი მაგის ისა შემსწრე რო კარგი ჩვილო თქვენ თვითონაც კარგად იცით მერას მეკითხე კი არა შესაძლებელი ჩვილო ნამდვილად არის მე ძალიან კმაყოფილი ვარ აი უახლოეს დღეებში მქონდა შეხება აბა როგორ გითხრა არაფერიც არ არის მე უღლე მივიყვანე სასტრაფოთი გადასახდელი მაქვს 30 ლარი კარდიოგრამა არ შევიდოდა აბა რაღა უნდა შევიდეს ბავშვი ყავს დაზღვევით მიიყვანეთ კი სასტრაფოთის დაზღვევა გვაქვს საყოველთაოდ არაფერი არ შევიდავ 30 ლარი დღესაც გადასახდელი მაქვს ვერ ვიხდი ძალიან კარგია გელახაროთ ყარ შეიძლება რატო აი რას ფიქრობთ დაინტერესებს მარტო მედიცინა კი არა ყველაფერი გაფუჭდა საჭველებიც აღარ ვარგია მედიცინაც ყურადღება არ არის თუ ფული გაგადარჩები თუ არა მოკვდები აი ამას ვიტყვი მიუხედავად იმისა, რომ მოქალაქეების მოსაზრებები საქართველოში სამედიცინო მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით განსხვავებულია, ისინი თვლიან, რომ ამ კუთხით განათლების დონე დაბალია და რიგი რეფორმების გატარებაა საჭირო. ძალიან ბევრი პრობლემა რაც არის. ერთ დიაგნოზის ხავენ საქართველოში და უცხოეთში მიდიხარ და ანუ ან საერთოდ არ ექვემდებარება იმ დიაგნოზს, ან არის შეცდომა. და კარგი იქნება თუ ეს ყველაფერი გამოსწორდება. სწავლის დონე მე ვფიქრობ სამედიცინო სფეროში ძალიან დაბალია, იმიტომ რომ ანუ ბარიერი ისეთია, რომ ანუ სამედიცინოს უფრო მეტი უნდა მოეთხოვებოდეს, იმიტომ რომ თითქმის ყველა ხდება მეტნაკლებით რაღაც ქულებით. და სწავლის დონე თუ მოიმატებს, რა თქმა უნდა პროფესიონალებით მოიმატებს. როცა ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე, 100%-ით უნდა იყოს დონე სამედიცინო სფეროში. კარგი იქნება თუ გადამზადება იქნება უცხოეთში. როცა დაამთავრებენ აქ უნივერსიტეტს, იმიტომ რომ იქ უფრო ბევრი პროფესიონალია და მაღალი დონის ექიმები არიან იქ. ვერ გეტყვით ვერაფერს ამჟამად აქ არ ვიმყოფები საზღვარგარეთ ვარ. ასე რომ არაფრის ну равца гаунჯობესებულია შედარებით ასე ვიცი როგორც ვიცი მე წლებია 13 წელია არ ვიმყოფებია ვაიმე რა ვთქვა შვილო არ ვიცი რა ვთქვა ეხლა არიან მართლა არიან კარგები არიან აი ცუც ვერ ვიტყვით კარგებიც არის ცუდებიც არის მაგრამ რა ვიცი ეხლა თუ გადავხედავ სხვა წლებს დღევანდელი იმით რა ვიცი კმაყოფილი ვარ ხარისხიანი ბევრი არ არის ყველაფერი ფულით იზომება გენაცვალა ექიმისა ყველაფერიც თუ არა გაკ უნდა მოკვდა უკაული წამალი მინდა და არ არის ქსელში არ არის საერთოდ ეს ძალიან ცუდი არც თბილისშია და არის ესე ფასდაკლებები რო არის არავშავს გავიკეთე ერთხელ ტომოგრაფია და ისეთი ცდომილება დაუშვა თბილისმა რომ გორს ეს ცდომილება არ აქონდა და მე ხარ ვიცი რამდენად შემიძლია გითხრათ ესე გულახდილათ მაგრამ არ მაქვს ნაღვლის ბუშტი და დამიწეროს რომ ნაღველი არის გადავსებულიო და შევბრუნდი და უთხარი არ დავასახელებ ვინ იყო არც ექიმს და არც არავის სახში მაქვს მე ყველა საბუთი და უთხარი რომ დანარჩენ გამოკლებაზე როგორ უნდა გენდო როცა ნაღვლის ბუშტი არ მაქვს და მიწერ ჯამთელი და გადავსებული და ისე დღეს ჩავარდა ეს ხალი რომ არ ვიცი მე თუ შემეცოდა და გავჩერდი საკითხი კიდევ ერთხელ აქტუალური მას შემდეგ გახდა რაც ბოლო ერთვეში მხოლოდ შიდა ქართლში 3 პაციენტი გარდაიცვალა ახლობლები კი ამაში მეტ პერსონალს ადანაშაულებენ